ხელისუფლება პირობას დებს სტიქიი დაზარალებულ კახელებს კი ბანკების სესხების დაფარვას თხოვენ. მთავრობის დაპირების მიუხედავად გურჯაანის სოფლებში თითქმის ყოველდღე მიდია ბანკების წარმომადგენლები და სესხის პირობებს ახსენებენ. ეს ხდება იმის მიუხედავად, რომ ხელისუფლებამ კრედიტების გადავადების ვალდებულება აიღო. ადგილობრივები ამბობენ, რომ განადგურებული მოსავლისა და დაზიანებული სახლების გამო არათუ სესხის გადახდის საშუალება თავის გატანაც კი უჭირთ. ქართულმა ფერმერებმა, ქართულმა გლეხებმა მის თავისი დიდი შრომა, ფული, აღებული კრედიტი ჩადეს ამ ნაკვეთებში, მიუცეს საშუალება გააგრძელონ საკუთარი საქმე მომავალი წლების განმავლობაში. პრემიერის ამ განცხადების მიუხედავად გურჯაანში რამდენიმე ოჯახი ქონების დაყადაღებას ელოდება. სოფელ კალაურში მცხოვრები გიორგი ქევხიშვილი ერთ-ერთია მათ შორის, ვინც სტიქიამ განსაკუთრებით დააზარალა. მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრედო ქევხიშვილებს არსებული სესხის დროულად დაფარვას თხოვს, წინააღმდეგ შემთხვევაში მათ სახელზე არსებული ქონების დაყადაღებას აპირებს. გამოტანილი 3200 ლარი გამოიტანეს, შეტანილი მაქვს 900 ლარი და რაც დამჭა ერთი წლით გადავადებასაც არ აკეთებენ და 6 დღე რაც გადავადება რაც დაგვიანება მქონდა ამ 6 დღის მანძილზე ამ 6 დღის პროცესსაც ამთხოვენ. მეუბნებია იურისტებს ჩავრთავთო, იურისტებს მოვიყვანთო და იურისტები დააყადაღებენ ყველაფერს, აბსოლუტურად ყველაფერს დააყადაღებენო. ქევხიშვილების მსგავსად ქონების დააყადაღება სხვა ოჯახებიც ელოდებიან. მათ სესხის დაფარვა პროკრედიტ ბანკის წარმომადგენელმა თხოვა. კლეტა ისეთ ხარ რომ მოიდა დახოცილიყავით და აღარ გვეცოცხლა რომ მოდიან და გთხოვენ იმ გადასახადს რით გადავიხადო. სახლი აღარა მაქვს, კარი აღარა მაქვს, ქათამი დამეხოცა, ვენახი მარტვი თურავე იყო თარწაიღო. არანაირი შეღავათი არ გაგვიწია. მოდიან ყოველ დღე და გვემუქრებიან რომ აი ყადაღას დაგიდებთ, ყველაფერს წაგართმევთ. ძალიან ბევრი ხალხია ამ მდგომარეობაში, ზოგი პროკრედიტ ბანკიდან არის, ზოგი კრედო ბანკიდან. მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრედოში ქევხიშვილებისთვის სესხის მოთხოვნის ფაქტს უარყოფენ. ამბობენ, რომ დაზარალებულებთან დაკავშირებით მითითებებს ეროვნული ბანკიდან ელოდებიან. პროკრედიტ ბანკში კი განმარტავენ, რომ ისინი ადგილობრივებს სიტუაციის გასარკვევად სტუმრობენ. ამ ეტაპზე ხდება კლიენტებთან ვიზიტი, გასვლა უშუალოდ სტიქიის ადგილზე, შესწავლა ინდივიდუალურად თითოეული კლიენტის პრობლემის, შესაბამისად ხდება ამ კლიენტების დახმარება. ანუ ყველასია გადაცემული ჩვენ ეროვნულ ბანკზე და ეროვნულ ბანკიდან გავაუდებთ ინსტრუქციას. მთავრობამ კერძო ბანკებს დაზარალებულების მდგომარეობის გამო კრედიტების ერთი წლით გადავადებისკენ რამდენიმე დღის წინ მოუწოდა. შეთანხმების მიხედვით პროცენტი სახელმწიფომ უნდა დაფაროს. მოსახლეობა ხელისუფლებისგან და ბანკებისგან დანაპირების შესრულებას ითხოვს, რადგან თითოეულ გადაცილებულ დღეზე მათ სესხებს პროცენტები ერიცხება.